ვოლ დისნეი წარმოგიდგენ. რეჟისორი ჯეკ კინი. მუდამ და ყველგან ფეხბურთია. ყოველ შემოდგომაზე, როდესაც გოგრებზე ჯერ კიდევ ცვარიდებს და ფოთლებით თანდათანობით ცივა, ჰაერში რაღაც განსაკუთრებულად ტრიალებს ფეხბურთის სუნი. აი ბაბუ, მოვიტანე ის სტატია, ჩვენს ისტორიაში ყველაზე ძლიერი გუნდი. ძლიერი გუნდი? არ ამგონია. როდესაც მე ბავშვი ვიყავი, მაშინ მოთამაშები ნამდვილი რკინის კაცები იყვნენ. არა ბაბუ, მე ნიზლავდავდეთ, რომ ეს გუნდი ყველას დაამარცხებდა. არა, ჩემო კარგო, ეგ შეუძლებელია. მოდი იქნებ შევთანხმდეთ რამეზე, შვილო. ქალბატონებო და ბატონებო, დღევანდელი თამაში ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვეტს, რომელი გუნდია საუკეთესო, წარსულის გლადიატორები თუ დღევანდელი თანამედროვე გმირები. დღეს თქვენს წინაშე წარსდგება შესანიშნავი გუნდი, მათ არაჩვეულებრივი მონაწილეები ხავთ. დაცვაც და თავდასხმაც შეუდარებელი ხავთ. ვერავინ შეედრება მომზადების ხარისხში. ზოგიერთი მათი მონაწილე ტრამვირებულია, მაგრამ ისინი ენერგიულები, ძლიერები არიან, რომ ვერავინ შეძლოს მათი დამარცხება. ისინი ისევ ძველებურ სტილში თამაშობენ. ან გამარჯობა, ან სიკვდილი. თანამედროვე გუნდის გულშემატკივრები აქეთ მხარეს არიან განლაგებულნი. აბა ბიჭებო, დაიმახსოვრეთ, რომ თქვენ 40 მილიონი ადამიანი გადევნებთ თვალს. მათი იმედები არ გააცრუოთ. თამაშის დაწყების დრო მოახლოვდა. ყველა უკვე მოედანზეა. ისინი გუნდის კაპიტნის ჯორჯ ჰამილტონის გამოჩენას ელოდებიან. აი ისიც. აქვე არიან თანამედროვე გუნდის კაპიტნები: რუბალოვსკი, შადოვსკი, ვინსკი, ჯონსი და ტრულოვსკი. ახლა მონეტის აგდების დროა. მოგეშარმებით, მეგობარო. ჩვენ შენი ძალიან დიდი იმედი გვაქვს. ხალხს იმედები არ უნდა გაუცხოთ, მოთამაშეებო. ყველაზე საუკეთესო მოთამაშე ახლა გადაღლილ ფეხს ასვენებს. გუნდები უკვე განთავსდნენ. ძველებო, მზად ხართ? ახლებო? ჯომ პირველმა დაარტყა ბურთს ფეხი და კაპიტანმა სასტვენს ჩაბერა. ძველები ჯერჯერობით წინ მიიწევენ. ისინი თითქოს უხილავი ბუნდოზერით გადაადგილდებოდნენ. ძველი მეტი გვაქვს, რომ საუკეთესო გაიმარჯვებს. და შვიდი ქულა. გიზმეთ, გიზმეთ. კირეკავენ. ჰეი, მწვრთნელო, ჯობს, რომ ცოტა უკეთ ათამაშო შენი გუნდის წევრები. ხალხი მოითხოვს უფრო გაშმაგებულ თამაშს. გაშმაგებული? გაშმაგებულიო. ძველები ცდილობენ სტილი შეინარჩუნონ. სასტვენის ხმას გაისმა. ისინი რაღაცას აპირებენ. მათ წრე შეკრეს. მოდით შიგნით შევიჭყიდოთ. ისინი თავისებური მეთოდით აპირებენ კენჭის ხრას. და ისინი ულტრა თანამედროვე წესით განლაგდნენ. მეგობრებო, მინდა ახალი ჭურჭლის სარეცხი მანქანა შემოგთავაზოთ. ის მაშინ აკეთებს თავის საქმეს, როდესაც თქვენ ტელევიზორს უყურებთ ან ისვენებთ. უბრალოდ დარეკეთ 60784 6213 9. წავიდა. ბურთი მას აქვს. და ბურთი? სად არის ბურთი? ის კიდევ ცენტრშია. ახლა ნამდვილად გავგიჟდებით. ახლა ნამდვილად დაიწყო თამაში. თანამედროვეები უტევენ და ძველები ჰაერში აყარეს. სეი, გუნდი ნომერი 12 გამოიყვანეთ. 12! 12! გუნდი ნომერი 12 გამოვიდა მოედანზე. ნომერი 11 გამოჰყავთ მოედნიდან. გუნდის კაპიტანი შეტევაზე გადადის. და ბურთს ტყვიასავით აწვდის ცენტრისკენ. მოწინააღმდეგე თავიდან იცილებს შეტევას. არის! ვაშა! ახლა კარგი იქნება თუ ჯო ჩათვლის ამ ქულას. ახლა ისევ განახლდა თამაში. ანგარიში უკვე გარკვეულია. გონი ხალხის ნაწილი კმაყოფილია. თანამედროვეების გუნდი ძალიან ცუდ დღეშია. მათ მოუწიათ ნამდვილი შერკინების გადატანა. ზოგიერთს ახლა ფსიქოლოგიური დახმარება სჭირდება. დანარჩენებს კი ვიტამინებით ამარაგებენ. გუნდი წესით მალე დაუბრუნდება ჩვეულ ფორმას. ძველები კი ძველებურად უმკლავდებიან სირთულეებს. ისინი ძეს მიირთმევენ თამაშის წინ. ახლა თამაშის მეორე ნაწილი იწყება. ძველები მზად არიან, რომ მათი შეტევა მიიღონ. ძალიან მაღალი დარტყმა. გონი კარში მიდის პირდაპირ. შესანიშნავია. დროა უფრო ძლიერ შეტევაზე გადავიდნენ.
ახლა კაპიტანი სმიტი ფიქრობს ახალ სტრატეგიაზე. ძალიან გართულდა თამაში. ბურთი სმიტს აქვს და თანდათანობით ცენტრისკენ მიიწევს. ცოტაც და მიზანს. ამდენ ხანს ყველა ელოდა გაცხოველებულ თამაშს. შესაძლოა ახალი სტრატეგიებით აპირებენ თამაშის გაგრძელებას. ბურთი უკან გადადის და ყველას თავისი აქვს. კაპიტან სმიტს აქვს ნამდვილი ბურთი, მაგრამ თანამედროვე მოთამაშე მულვაში დაიჭირა კაპიტანი. ვეი მე ახალგაზრდებ მაგანეთ გურეს ძველები, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ კაპიტან სმიტს რაღაც იდეა ექნება. ძველების წყალობით ახლა ანგარიში გახდა 13-7. შემაუშვით 65 გუნდი. გუნდი 65. გუნდი 65. ძველებიდან გინვის კიმ დაიბრუნა ბურთი. მხოლოდ 7 წუთი დარჩა. ახლა თანამედროვეებმა ძალიან უნდა მოინდომონ. დიახ, ისმენთ. მერვე ნომრიდან გირეკავენ. ახლა არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. რას მეუბნებით? უკაცრავად არაფერი მესმის. თქვენ გადასახდელი გექნებათ 25 ცენტი. ბიჭებო, დამიხურდავეთ. არ გვაქვს. შეიძინე და დაგიხურდავებ. მოდით რაღაცას გთხოვთ, ახლა ჩვენს მწვრთნელს დახმარება სჭირდება, არ გინდათ რომ დრო დავამატოთ? არა. რასაც არის სურვილი ამ მხოლოდ სულელი თუ მოინდომებდა ასეთი რამის სხვა მაღლა თქმას. მაიმე? ეს წარმოუდგენელია, მაგრამ ფაქტია. ეს არის უახლესი მეთოდი. წინააღმდეგობა გაუწიეთ. შეაჩერეთ. მათ ვერაფერი მოახერხეს და ანგარიშის სახეზია. შესანიშნავია ჩემო საყვარლებო, დაიმახსოვრეთ რომ არასოდეს არ მოიწყენთ თუ გექნებათ ეს ჭუნჭლის სარეცხი მანქანა. უბრალოდ დაიმახსოვრეთ და დარეკეთ ჩვენთან 6-0-7-8. აი ესეც ასე ჩემო კარგო, ხომ დავამტკიცე? რა დავამტკიცე ბაბუა? რომ ყველა ოჯახში უნდა იყოს ჭუჭლის სარეცხი მანქანა. ახლა მე ჩავარ და ეცას ვიყიდი. დასასრული. ფილმი გახმოვანებულია ივერია ინტერმედიეს მიერ.